ისეთი სიტყვა მინდა დავწერო, შენ რომ გაიგე. მე მე მიყვარდა შენი მოსვლა, შენ კი სულ მიდიოდი. არ ვიცი ვარ რომანტიკოსი თუ იდიოტი. ვისმენდი შენს, როცა შენ ელოდებოდი გამგებს. მე გაცნევდი ხელს, როცა შენ ეფეთებოდი ტალღებს. ყველაფერი რაც კი დამიწერია, ეს შენია და უკვე 100 წელია რაც დროს ეს დააქვს სწორად. მე მინდა რომ გაჩუქო მთელი ჩემი სიცოცხლე. ბევრი არაფერია, მაგრამ მაინც სამახსოვროთ. მოგიტან წყალს ფეშვით და შესვით და თუ კი შეგცივდება მე შეგმოსავ ჩემი ლექსით. გესმით? უშენობის სუნია, მეც მავიწყდება ალერსი. თან ესი არ მისუნთქავს მე უშენოდ. ჰაერზე მოთამაშე მთამაშისთვის სათამაშო დამარჩია. მაგრამ ქალბატონო თქვენს მეტი ვინ გამაჩნია? ჭკუას კარგავს შენზე ლექსი არაერთი. შენ რა გაქვს ჩემ სიყვარულზე მეტი? როგორც დედოფალს და ისე როგორც ქალღმერთს, მოგიტან წყალს და მეფის მეფისეულ ნამღერს. როგორც დედოფალს და ისე როგორც ქალღმერთს, მოგიტან წყალს და მეფის მეფისეულ ნამღერს. და მე გაგიქარვებ ნაღველს, მოგცემ სხვა ხიდს ნამდვილ მწიფე ნაყოფს რომ დაგანაღლოს. მე მოგიყვან აწოლს მომავალ შორიდან, შენ ოღონდ მოისურვე ოკეანესაც მოგიტან. იმ დროს თუ ამ დროს თავს განდობ და ვამბობ, ნუ დაიჯერებ ყველას აზრი ჩემზე რამეს ამბობ. ავტეხავთ ამბოხს, მომანიჭებ მარადიულ ამბორს და მერე მთვარის შუქზე ჩვენ ვიცეკვებთ ტანგოს და ამ ამბავს ჩვენ მოუყვებით ყველა განგოს, ყველა დროს, ყველა ეპოქას და მთელ სამყაროს და რომ არ გაიბზაროს უკვდავებამ არ დაგღალოს. მე მოგიტან წყალს, მე მოგიტან წყაროს. მე დავწერ სიმღერას, რომელიც არ მოგვეზრდება, რომელიც მთელი სამყაროს წინააღმდეგ ამოქმედდება, რომელიც ღამეს გაგათენებინებს და რომ გათენდება, ყველაფერს დაიწყებ ისევ თავიდან ამ დროს დრო გაჩერდება, მოგაჩერდება ჩემი თვალები, გრძნობა გაცდება ზღვარს, მე მოვალ შენთან, მე გადავძურავ ზღვას, მინდა მარტო ჩემი გჯეროდეს, არ ვისმენდე სხვას, მე ვერ გავიგნებ გზას, თუ არ გამაგონებ ხმას, მოდი ვიყვიროთ სიმართლე, რომ ყველამ გაიგოს, რომ მხოლოდ სიყვარულს დაინდობს, აქ ბევრი რა ინდობს, მაგრამ ჩემსავით ვერავინ ვერასდროს დატოვებს კვალს, შენი ცხოვრე ჩემთან, მე მოგიტან წყალს. როგორც დედოფალს და ისე როგორც ქალღმერთს, მოგიტან წყალს და მეფის მეფისეულ ნამღერს. როგორც დედოფალს და ისე როგორც ქალღმერთს, მოგიტან წყალს და მეფის მეფისეულ ნამღერს. რეალობიდან მოგითხრობ ამბავს, ნუ მიიღებ მსმენელო შენ ისე როგორც ღაპარს. თუმცა ცხოვრება ხო ზოგჯერ ზღაპარს გავს იმ სიხარულს, ლამაზს, რომელიც ცხოვრების ბოლომდე დაღად გვაქვს სინანული. როგორც თებერვლის ცივას მიაქვს სითბო ზოგჯერ ჩვენგან სამუდამოდ და ველოდები წვიმას მარტის გენიოსება დაღვლის მინაზე წვეთება დაღლის. 2006 წლის 24 თებერვალს გარდაიცვალა მეფე ირაკლი ჩარკვიანი, 44 წლის ასაკში, დაბადებული 1961 წლის 13 ნოემბერს. შენი ცხოვრე ჩემთან..